მრავალი მცდარი შეხედულება არსებობს სანდო იგივე დაცული მიჯანმრთელობის სტილთან დაკავშირებით, ამიტომ მე გამოვყოფ იმ ორ მახასიათებელს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სანდო მიჯანმრთელობის სტილის მქონე ადამიანებს ახასიათებთ. მაშ ასე, პირველი ეს არის ემოციების რეგულირების ძალიან კარგი უნარი. თქვენ გატკინეს გული თუ შეიძლება თქვენ ატკინეთ სხვას, შეგიძლიათ ამისი აღიარება, დანახვა, სიტუაციის სწორი შეფასება და შეგიძლიათ რომ თქვენი თავი მშვიდ მდგომარეობაში თავად მოიყვანოთ. ასევე შეგიძლიათ ითხოვოთ დახმარება სხვისგან და მასთან ერთად განიხილოთ პრობლემა. ანუ არ გიტყდებათ დახმარების მიღება და გაცემა და კარგად ფლობთ თქვენს ემოციურ მდგომარეობას. მეორე, ურთიერთობაში პრობლემის წარმოქმნისას თქვენ აღიარებთ, რომ არსებობს პრობლემა და ეძებთ ამ პრობლემის გადასაჭრელად კონსტრუქციულ და ეფექტურ გზებს და ახორციელებთ მათ. და არ დგამთ დრამებს, არ გარბიხართ, არ შორდებით პარტნიორს და არ შფოთავთ ზედმეტად.